რუსთავში ზედგენიძის ქუჩაზე ახალი საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში გზის საფარის, ბორდიურების და ტროტუარების მოწყობაა გათვალისწინებული. მიმდებარე ტერიტორიის მოსახლეობას ტრანსპორტის პრობლემაც მოუგვარდება. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ღირებულება 656,000 ლარია. მთავარი მოთხოვნა საგზაო ინფრასტრუქტურასთან ერთად იყო ის, რომ მუნიციპალური ტრანსპორტით მომსახურება შეგვძლებოდა. მას შემდეგ, რაც პროექტი დასრულდება, მოწესრიგდება საგზაო ინფრასტრუქტურა და რაც ყველაზე მთავარია მოსახლეობისთვის, ჩვენ უკვე შევძლებთ, რომ მუნიციპალურმა ტრანსპორტმა იაროს და მოემსახუროს მოქალაქეებს. მოხდება საგზაო ინფრასტრუქტურის სრული რეაბილიტაცია. პროექტის ფარგლებში მოეწყობა 18 სანტიმეტრიანი ბეტონის არმირებული საფარი, ასევე მოეწყობა ფეხით სასიარულო ბილიკი, მოხდება საგზაო მონიშნები და მოეწყობა ავტობუსისთვის სპეციალურად გამოყოფილი ადგილი. რამდენი ხნის ოცნება იყო ეს ჩვენთვის, რომ აქ ტრანსპორტს შესძლებოდა მოსვლა და გაუსაძლისი იყო ნამდვილად დღემდე და იმედი ჩაგვესახა ეხლა ჩვენ.